მოგესალმებით ბავშვებო. მე თინა თინმასწავლებელი ვარ. დღეს ლიტერატურის დროა. ჩვენ უნდა წავიკითხოთ ძალიან საინტერესო და ყველასათვის საყვარელი მწერლის ნოდარ დუმბაძის მოთხრობა ჰელადოს. ნოდარ დუმბაძე დაიბადა 1928 წლის 14 ივლისს. ის 8 წლიდან მშობლების გარეშე იზრდებოდა. დეიდებმა ის აფხაზეთში წაიყვანეს, სადაც 3 წელი გაატარა. მოგვიანებით კი ბებია ბაბუასთან გააგზავნეს ჩოხატაურის რაიონის სოფელ ზენობანში. ის იყო ქართველი მწერალი და სცენარისტი, შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი. ნოდარ დუმბაძე იყო ქართველი მწერალი, რომელიც ფიქრობდა, რომ აფხაზეთი იყო სამშობლო იქ დაბადებული ყველა ეროვნების ადამიანისთვის. აფხაზეთი იყო ისეთი ადგილი, რომელსაც სიცოცხლის ფასადაც არ დაკარგავდა ადამიანი. შესაძლებელია მკვდარი, მაგრამ მაინც დაუბრუნდებოდა ის მშობლიურ მიწას. როგორ დაიწერა მოთხრობა ჰელადოსი? ამის შესახებ კითხულობთ მისი ქალიშვილის მოგონებებიდან. ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებების უმეტესობა გულრიფში აგარაკზე ყოფნისას იწერებოდა. მათი პირველი და უცვლელი შემფასებელი იყო მისი მეუღლე, მერე უფროსი ქალიშვილი მანანა და ბოლოს ქეთევანი. თუმცა გამონაკლისებიც ხდებოდა და ასეთი გამონაკლისი იყო ჰელადოსი, რომელიც პირველად ქეთევანს წააკითხა ერთღამეში. მოდი ახლა წავიკითხოთ ქეთევანის მოგონებები. ეს კი არის აფხაზეთი და აქ ჰქონდა აგარაკი ნოდარ დუმბაძეს. ახლა კი წავიკითხოთ მისი ქალიშვილის მოგონებები. მარტო ვიყავი ოთახში, როცა მამა შემოვიდა. ქაღალდების დასტა საწოლზე დააგდო და მითხრა: მამა, წაიკითხე. აბარას ვიზავ მეთქი უპასუხე და წაკითხვა დილისთვის გადავდე. არა მამა, ახლა წაიკითხეო, მითხრა. თვითონ კუთხეში საწერმაგიდასთან დაჯდა და იქედან მიყურებდა. მთხოვა ხმამაღლა წამეკითხა. მთელი მოთხრობა ლამის ერთი ამოსუნთქვით წავიკითხე და ბოლოში რომ გავედი, ავღრიალდი. როგორ მოკალი მამა იანგული, შევძახე მას. ეს მინდოდა მამა, მეტი არაფერი. გამომართვა ფურცლების დასტა და წავიდა, დაიძინა. მაგრამ ჩემმა მტერმა დაიძინო სიმღამით, რომ მე მეძინა, იხსენებს ქეთევან დუმბაძე. აი ესეთი ღრმა ემოცია მოახდინა ქეთევანზე ამ მოთხრობამ. ახლა კი წავიკითხოთ ინფორმაცია და მოვნიშნოთ, რომელი ინფორმაცია არის ტყუილი და რომელი მართალი. ნოდარ დუმბაძე დაიბადა 1922 წელს. ტყუილია. ის დაიბადა 1928 წელს. ის დეიდებთან იყო აფხაზეთში 3 წელი. დიახ, ის იზრდებოდა დეიდებთან. ნაწარმოებების უმეტესობა გულრიფში იწერებოდა. დიახ, ეს ინფორმაცია არის მართალი. ნოდარ დუმბაძის მოთხრობა ჰელადოს პირველად წაიკითხა მეუღლემ. ეს ინფორმაცია ტყუილია. პირველად წაიკითხა მისმა ქალიშვილმა ქეთევანმა. მოთხრობამ დიდი გავლენა მოახდინა ქეთევანზე. დავაკვირდეთ წინადადებას. წაკითხვის შემდეგ ავღრიალდი, მთელი ღამე არ მეძინა და ეს ინფორმაცია არის მართალი. ქეთევანზე დიდი გავლენა მოახდინა ამ მოთხრობამ. მოთხრობის სათაური ჰელადოს ითარგმნება ქართულად როგორც ელადა და ელადა არის ძველი საბერძნეთის სახელწოდება. დავაკვირდეთ ფოტოებს და ვიმსჯელოთ, რამდენი მთავარი პერსონაჟი შეიძლება იყოს მოთხრობებში. დავაკვირდეთ პირველ სურათს: შავთმიანი ბიჭი, რომელიც მამას ეხმარება, შავთმიანი ბიჭი, რომელიც სხვა ბიჭებს ეჩხუბება, მეოთხე ფოტოზე გამოსახულია ბიჭი, შავთმიანი ბიჭი იგივე, რომელიც
ეჩხუბება ასევე ბიჭებს და ბოლო ფოტოზე ისევე შავთმიანი ბიჭია ჩხუბში ჩართული. Მოდი, დავაკვირდეთ და ნახოთ, რომელი შეიძლება იყოს კიდევ მთავარი პერსონაჟი. ბიჭი, რომელიც ვიოლინოს უკრავს, ბიჭი, რომელიც წაქცეულია მეოთხე ფოტოზე და ბიჭი, რომელიც ლურჯი პერანგით ეჩხუბება ასევე შავთმიან ბიჭს. აქედან გამომდინარე, რა შეიძლება ვიფიქროთ, რამდენი მთავარი პერსონაჟი შეიძლება იყოს ამ მოთხრობაში. ამ მოთხრობაში ფიგურირებს ორი მთავარი პერსონაჟი, რომელსაც დღეს ჩვენ გავეცნობით. ეს არის იანგული და შემდეგ კიდევ წავიკითხავთ ჯემალის შესახებ. მოდი ახლა გავეცნოთ ინფორმაციას იანგულის შესახებ, თან დავაკვირდეთ ფოტოებს და ვისაუბროთ რა არის აქ აღწერილი. იანგული სოხუმელი ბერძენის ხრისტო ალექსანდრიტის შვილი იყო. ნაფოტივით თხელსა და ბეჭებგანიერს სწორი ლამაზი ცხვირი, ნახშირივით შავი თვალები და მაიმუნივით გრძელი ხელები ჰქონდა. 14 წლისა იყო. თავის ტოლ უბნის ბიჭებს შიში ზარზე სცემდა. საოცარი ჩხუბი იცოდა, კატასავეთ სწრაფი იყო. კაჟებით მაგარი და ჯანმრთელი, ზამთარ ზაფხულ სატინის შავი ხალათით დადიოდა მკერდ გაღეღილი. ვენეციის გზატკეცილზე ცხოვრობდა, მდინარე ჩალბაშის პირას მამასთან ერთად. დედა ისე პატარას გარდაცვლოდა, არც ახსოვდა. მიწის ნაკვეთი ჰქონდა ხელის გულისოდენა ბოსტნით. ერთი ძროხა ჰყავდათ, ერთიც ნაცრისფერი ჩოკინა. რძეს და მწვანილს ყიდდნენ მეზობლებში და სოხუმის ბაზარში. იანგული არსად არ სწავლობდა. მამამისს ეხმარებოდა და ხანდახან ვირსაც დაჰყვებოდა სავაჭროდ. დანარჩენი დრო რკინიგზის გადასასვლელთან იდგა. სკოლიდან დაბრუნებულ ბიჭებს ჯიბეებს უჩხრეკდა. ზოგს ძალით, ზოგს ნებით, თუთუნს ხურდა ფულს და ბრჭყვიალა ნივთებს, ჯაჭვებს, ფერად ფანქრებს, კალმისტრებს აართმევდა. მეორე დღეს იმავე ნივთებს იმ ბიჭებზე შეღავათიან ფასებში ჰყიდა. მერე ფულზე ეთამაშებოდა, უგებდა, ჯიბეები გატანილი ბრუნდებოდა შინ. ასე გრძელდებოდა ყოველდღე. უბნის ყოჩი იყო 14 წლის იანგული. დავაკვირდეთ ფოტოებს და ვისაუბროთ. პირველ ფოტოზე გამოსახულია მამასთან ერთად, სადაც ჩანს, როგორი პატარა ეზო და სახლი აქვს მას, როგორ ეხმარება მამას. ხოლო მეორე ფოტოზე ჩანს, როგორ ეჩხუბება ბიჭებს, როგორც ტექსტში იყო აღნიშნული, რკინიგზის გადასასვლელთან. მოდი გავიაზროთ ინფორმაცია და ვისწავლოთ ახალი სიტყვები. გამოსახულ სურათებს დავაკავშიროთ შესაბამისი სიტყვა. პირველ ფოტოზე გამოსახულია ქვები, რომელსაც ქვია კაჟი. კაჟივით მაგარი იყო იანგული. აქ მწერალ სურს თქვას, რომ ის იყო ჯანმრთელი. იანგულს ჰქონდა ნახშირივით შავი თვალები. ეს არის ნახშირი. მესამე, ეს არის ყოჩი, მამალი ცხვარი. უბნის ყოჩი იყო იანგული. ბეჭი, ეს არის ბეჭი და იანგული იყო ბეჭებგანიერი. მეხუთე ფოტო, სატინის ხალათი ეცვა იანგულს. სატინი იგივია რაც ნაჭერი. მეექვსე ფოტო, ეს არის ხალათი. ხალათი იგივია რაც პერანგი და ვირის პატარა შვილს ჩოჩორს უწოდებენ ასევე ჩოკინას. და ბოლოს ნაფოტი, ხის ანათალს ჰქვია ნაფოტი. ჩვენს მიერ შესწავლილი სიტყვები დავაკავშიროთ შესაბამისი შინაარსის მქონე წინადადებასთან. გავიხსენოთ რა არის კაჟი. კაჟი არის ძალიან მაგარი ქვა. რა არის ნახშირი? დამწვარი ხისგან მიღებული მასალა. რა არის ყოჩი? ყოჩი არის მამალი ცხვარი. რას ნიშნავს ბეჭი? ბეჭი იგივია რაც მხარი. ზურგის
ზედა ნაწილი. Რა იყო სატინი? სატინი იყო პრიალა ქსოვილი ნაჭერი. Რას ნიშნავდა ხალათი? ხალათი იგივეა რაც პერანგი. ჩოკინა, აბა გავიხსენოთ, რას ნიშნავს ჩოკინა? ჩოკინა იგივეა რაც ჩოჩორი და ნაფოტი. ნაფოტი იგივეა რაც ხის თხელი ნაჭერი. განმარტოთ სიტყვათა მნიშვნელობა. იანგული თავის ტოლ ბიჭებს შიშის ზარს სცემდა. რას ნიშნავს შიშის ზარს სცემდა? ა. ზარს რეკდა. ბ. ზარს სცემდა. თუ გ. აშინებდა. იანგული ბიჭებს აშინებდა. შემდეგი გამოთქმა. დანარჩენი დრო ის ქუჩაში იყო გადებული. რას ნიშნავს ქუჩაში იყო გადებული? ა. სულ ქუჩაში იყო. ბ. ქუჩაში ცხოვრობდა. თუ გაკვეთილებს აცდენდა. ქუჩაში იყო გადებული ნიშნავს ის სულ ქუჩაში იყო. გავიხსენოთ ტექსტი, წავკითხოთ წინადადებები და მოვნიშნოთ სწორი ინფორმაცია. დავახარისხოთ, რომელი წინადადება არის სწორი, რომელი წინადადება არის არასწორი. სწორი ინფორმაცია. იანგული ვენეციის გზატკეცილზე ცხოვრობდა. მას დედა არ ახსოვდა. ესეც სწორი ინფორმაცია. მას დედა ახსოვდა. ეს არასწორი ინფორმაცია. სახლს უზარმაზარი ბოსტანი ჰქონდა. არასწორი ინფორმაცია. იანგული მამასთან ერთად ვაჭრობდა. დიახ, სწორია. მისი საყვარელი ადგილი რკინიგზის გადასასვლელი იყო. დიახ. იანგული უბნის ბიჭების დამცველი იყო. არასწორია. ის წარმეულ ნივთებს ძვირად ჰყიდდა. არასწორი ინფორმაცია. იანგული ხშირად აგებდა და სახლში ჯიბეებს ცარიელი ბრუნდებოდა. არასწორი ინფორმაცია. ახლა კი ვისაუბროთ იანგულის პირად მონაცემებზე. მისი სახელი და გვარი იყო იანგულ ალექსანდრიდი. ეროვნებით ბერძენი იყო. 14 წლის ცხოვრობდა ქალაქ სოხუმში. ის გარეგნობით იყო თხელი და ბეჭებგანიერი. ჰქონდა სწორი ცხვირი, შავი თვალები და გრძელი ხელები. ფიზიკური მონაცემები იყო ჯანმრთელი და კატასავეთ სწრაფი. როგორია იანგული ტექსტის მიხედვით? ბეჭითი, საქმიანი, მზრუნველი, უსაქმური, ჩხუბისთავი, ზარმაცი, მოძალადე თუ მეგობრული. იანგული არ არის ბეჭითი, არ არის საქმიანი, არ არის მზრუნველი, არის უსაქმური, არის ჩხუბისთავიც, არის ზარმაციც, მოძალადეც და არ არის მეგობრული. ჩვენ შევაჯამეთ უკვე იანგულის პერსონაჟი და ვნახეთ როგორია იანგული. ახლა კი გავეცნოთ მეორე პერსონაჟს, ეს არის ჯემალი. ახლა კი წავიკითხოთ მეორე ინფორმაცია, მეორე პერსონაჟი როგორია ჯემალი. დავაკვირდეთ სურათს და თან წავიკითხოთ ინფორმაცია. დეიდა ჩემმა ნინამ ობლობა რომ არ მეგრძნო, თბილისიდან ჩამოსული მეორე დღესვე მთელ სოხუმში სახელგანთქმულ მუსიკის მასწავლებელთან ელენა მიხაილოვნა ნავროცკაიასთან მიმიყვანა და მუხლებში ჩაუვარდა. ობოლია დედამისი ვიოლინოზე ატარებდა. უდედობა და ობლობა რომ არ იგრძნოს, უარსნო მეტყვით. სხვას რომ ახდევინებთ, ორი ინდენს გადაგიხდით, ოღონდ აიყვანეთო. ნავროცკაიამ ჯერ სმენა გამისინჯა. შემდეგ მერე ნოტების კითხვაში გამომცადა, თითებზე დაამხედა. ნიკაფის ქვეშ ხელით კოშრი მომისინჯა, ერთხანს იყოყმანა. შემდეგ მეორე ოთახში გავიდა, ვიოლინო გამოიტანა, სიმები მოუშალა და ააწყვეო მითხრა. დეიდა ჩემი შეშინებული მიყურებდა და როდესაც ვიოლინო ავაწყე, შვებით ამოისუნთქა. აბა ახლა ბეთჰოვენის ზაზუნა დაუკარი, მითხრა ელენე მიხაილოვნამ. სავარძელში ჩაჯდა და მოსასმენად მოემზადა. საკმარისი იყო ახლა ამ წუთას მეთქვა ერთი მაგიური სიტყვა არა, რომ
ყველაფერი დამთავრდებოდა, მაგრამ არ ვიცი დეიდა ჩემის გატანჯულმა სახემ, ნავროცკაიას გაკვირვებულმა გამოხედვამ, 13 წლის ბავშვის განუზომელმა პატივმოყვარეობამ, თუ ჩემთვის გაურკვეველმა კიდევ რაღაცამ, რაღაც ძალამ ხელში ამაღებინა ვიოლინოს ხემი და როცა დავამთავრე დეიდა ნინას თვალები ცრემლით ჰქონდა სავსე, ნავროცკაიას კი კმაყოფილი ღიმილი ეფინა სახეზე და ელენა მიხაილოვნა ნავროცკაიამ ამიყვანა. Მოდი გავიაზროთ წაკითხული ინფორმაცია და დავახარისხოთ, რა გააკეთა დეიდა ნინამ, ელენა მიხაილოვნა და ჯემალმა. სმენა გაუსინჯა, ვინ ელენა მიხაილოვნამ, შვებით ამოისუნთქა დეიდა ნინამ, ვიოლინო გამოიტანა ელენა მიხაილოვნამ, მასწავლებელთან მიმიყვანა დეიდა ნინამ, ნოტების კითხვაში გამომცადა ელენა მიხაილოვნა, ვიოლინო ააწყო ჯემალმა, თითებზე დამხედა ელენა მიხაილოვნა, მოსასმენად მოემზადა ელენა მიხაილოვნა, ვიოლინო აიღო და დაუკრა ჯემალმა, მეორე ოთახში გავიდა ელენა მიხაილოვნა, მუხლებში ჩაუვარდა დეიდა ნინა, სავარძელში ჩაჯდა ელენა მიხაილოვნა. Ჩვენ დავახარისხეთ უკვე მოცემული ინფორმაცია და წავიკითხოთ წინადადებები და ვუპასუხოთ, რომელი არის სწორი, ანუ კი, და რომელი არის არასწორი, ანუ არა. დეიდა ნინას ძალიან უნდოდა ჯემალის ვიოლინოზე ტარება. ეს ინფორმაცია არის სწორი. ელენა მიხაილოვნა დეიდა ნინას მაშინვე დასთანხმდა. არასწორია. ჯემალმა ძალიან კარგად დაუკრა ვიოლინოზე. დიახ, დეიდა ნინა სიხარულისგან ხმამაღლა ატირდა. არა. ნავროცკაიას სახეზე კმაყოფილი ღიმილი ეფინა. დიახ. წავიკითხოთ ჯემალის პირადი მონაცემები და დავაზუსტოთ ინფორმაცია. მისი სახელი არის ჯემალი, სადაურობა თბილისელი, ეროვნება ქართველი, ასაკი 13 წლის, საცხოვრებელი ადგილი სოხუმი, ოჯახური მდგომარეობა ობოლი. როგორი ადამიანია ობოლი, განმარტოთ აქვე. ობოლი არის ადამიანი, რომელსაც არ ჰყავს დედ-მამა. ჯემალს არ ჰყავდა დედ-მამა. ახლა კი ვნახოთ, როგორ შეხვდებიან ერთმანეთს ჯემალი და იანგული. ჩემი და იანგულის ნაცნობობა 1928 წლის შემოდგომაზე დაიწყო. მე-13 სკოლაში სიარული, რომელშიც დეიდა ჩემმა მომაწყო, რკინიგზის ლიანდაგზე გავლით მიწევდა. ასე რომ ჩემი და იანგულის ყოველდღიური შეხვედრა თითქმის გარდაუვალი შეიქმნა. დაახლოებით ერთი თვე ყურადღებას არ მაქცევდა. ერთი კი იყო, როგორც კი თვალს მომკრავდა, იმავე წუთას ჩემს დასანახად ვინმეს ან ქუც ჩამოაფხატავდა თვალებზე, ან პანღურს ამოჰკრავდა, თან ირიბად გამომხედავდა. მეც ისე ჩავოვლიდი, თითქოს საერთოდ არ მაინტერესებდა ის. ისე კი ერთი სული მქონდა ბიჭებში გავრეულიყავი, მაგრამ ჯერ უბანში უცხო, უამხანაგო და უმეგობრო ვიყავი. გვერდით ჩემი უმცროსი დეიდაშვილის, კოკას გარდა არავინ არ მყავდა. ამიტომ მისვლას ვერ ვბედავდი, ვგრძნობდი, რომ ჩვენი ურთიერთობა ერთ მშვენიერ დღესაც იფეთქებდა და ზუსტად ერთი თვის თავზე ეს დღეც დადგა. ჩვენ მივედით მოთხრობის იმ ნაწილამდე, თუ როგორ შეიძლება გააგრძელდეს ჯემალისა და იანგულის ურთიერთობა. შენ როგორ ფიქრობ, როგორ გააგრძელდება ჯემალისა და იანგულის ერთმანეთთან შეხვედრები? იჩხუბებენ თუ დამეგობრდებიან ერთმანეთთან? მე თქვენთვის საინტერესო დავალება მაქვს მომზადებული. თქვენ უნდა ნახოთ და წაიკითხოთ მოთხრობის დასასრული. როგორ გრძელდება ჯემალსა და იანგულს შორის ურთიერთობა? როგორ სრულდება მოთხრობა? კომენტარს ველით ჩვენ Facebook გვერდზე. დავალებები შეგიძლიათ გამოგზავნოთ ჩვენ Facebook გვერდზე, ჩვენი ქართული ენა. ველი თქვენს
კომენტარს, როგორ მოგეწონებათ მოთხრობა, შეგიძლიათ გამოგზავნოთ შეტყობინება პირად შეტყობინებაში, ასევე კომენტარების სახით. მე გემშვიდობებით, ნახვამდის.